ბებძვით ტროტუარის ქურდებს, ასე ეწოდება აქციას, რომელიც მშვიდობიანი და სახალისო გზით ებრძვის იმ ადამიანებს, რომლებიც ურჩი მძღოლები არიან და ადგილს არ გვიტოვებენ ფეხით მოსიარულეებს. მოდი ვნახოთ ნინუცა ყაჭიაშვილის სიუჟეტი. Tbilisi arsebobs organizatsia saertashoriso gamchirvaloba sakartvelo, romelmats zalyan saintereso stikerebi shekhna. Tbilisis bevr kuchaze trotuarebi aris praktikot, yanad blokirebuli avtomobilebit da igavla aris. Zalyan znelian sheudzlebeli zogierti mokhalakistvis. Tskhadia rom mokhalakiebshi tandatan grovdeba ukmaqopileba zogier chemtkhovashi agresiats, ratganats მოქალაქეები ელემენტარულად ვეღარ ახერხებენ ნორმალურად სიაროს ქალაქის ქუჩებში. ჩვენი აზრით ეს სტიკერები ერთგვარი ცნობიერების ამაღლების საშუალებაა და დროებითი გამოსავალიც იმ მხრივ, რომ თქვათ მოქალაქეების აგრესია არ გადაიზარდოს თქვათ ზედმეტად საზიანო ქმედებებში, თქვათ მათ არ დააზიანონ ტროტუარზე, ერთისთვის არ დააზიანონ ტროტუარზე გაჩერებული ავტომობილი, არმე თქვათ აი ესეთი შედარებით მსუბუქი ფორმით გამოხატონ თავისი პროტესტი. Ჩვენი მიზანი ამ კამპანიის არის ის, რომ ერთის ხვი მოქალაქეებს მივცეთ თავიანთი პროტესტის და თავისი აზრის გამოხატვის საშუალება, სტიკერების საშუალებით. მეორეს ხვი კი გვინდა, რომ ცხოვრების ცნობიერება ამაღლდნენ. ხსმენიათ თუ არა რაიმე ამ სტიკერების შესახებ? აბა რა არის, მე დავაღე პარკირების წესი არ მსვენია, მაგრამ თქვენს გამომართვით და გაეცეთ. მე მაგდანაც მაიცრა. ო, რაცუც საქმე შეიძლება კარგი. Ხსმენიათ თუ არა რაიმე ამ სტიკერების შესახებ? არა. არა. ჯერჯერობით საზოგადოება არ იცის, თუმცა მე მაინც მგონია, რომ ამ სტიკერების შესახებ მალე ყველა გაიგებს. აი ამ მანქანას ტროტუარი მოუპარია, წავიდეთ და დავაკროთ სტიკერი. მომდომებით ჩავერთე ამ აქციაში და ვთვლი, რომ ჩემი პატარა წვლილი მაინც შევიტანე პარკირების მოწესრიგებაში.